შესავალი იყო, ხომ? და რიცხვებზე, ციფრებზე გადავიდა ბატონი ბენო. ეს დასკვნა რაიმე ისეთ ახალს ამბობს, რაც აქამდე სხვა დასკვნებს, სხვა პარამეტრებს, სხვადასხვა ტიპის სტატისტიკას არ უთქვა. მსრაღ მოაჩინა მთავრობამ აქ ისეთი, რის გამოც შესვალა გვირიკაშვილი ბახტაცი. მოგესალმებით, მივესალმები მსმენელს. აი ძალიან ზუსტი აქცენტია თქვენი კითხვა, იმიტომ რომ რეალურად სტატისტიკის დეპარტამენტის საიტი თუ ვინმე მიცის როგორ იხსნება, რომ შევიდეს ამ კვლევის ამ შედეგებს იქ თავისუფლად ნახავს, იმიტომ რომ აგრეგატულ დონეზე ეს შედეგები არის მოცემული. თუმცა სიღარიბის მაჩვენებელი ახლა ფარდობითი სიღარიბე ძალიან რო გაუკვირდა ქართულო ცნებას, ეს რა ხდება თუმცა კვირიკაშვილის თავრობის დროს, რომ რეალურად უკვე სამი წელია ამ საიტზე დევს. ანუ ფაქტიურად მოდი თავის სახელი დავარქვათ ყველაფერს, კვირიკაშვილის შეცვლა ეს არ მოხვდა, იმიტომ რომ ჩვენი ეკონომიკა ისე არ ვითარდება და ინტერნეტებით არ ვითარდება, როგორც მინდა რომ ვითარდებოდეს. ეს იყო წმინდა პოლიტიკური გადაწყვეტილება და ეს იყო წმინდა იმ პოლიტიკურად ძიმე სიტუაცია, რაც აქ ქვეყანა შეკვლის, სწორედ აქედან ნაკარნახები. და თავისთავად ეს იყო ასევე პრობლემა, აი ყველაზე მეტად ამაზე მინდა რომ ხაზი გაუსვა, რა ქვეყნის ზოგადად მართვას ვაბარებთ ადამიანს იანებს, რომლებმაც 6 წლის განმავლობაში ვერ შექმნეს პარტია, რომელსაც ექნება გარკვეული ერთი ხედვა, რომელსაც ეყოლება გუნდა, რომელსაც ექნება მისია ქვეყნის განვითარების. ანუ და თვითონ ეს პარტიული დაპირისპირებების შედეგი მივიღეთ ის, რაც მივიღეთ. ახლა საბოლოო ჯამში ის წინ გამოქვეყნდა ახალი ლიდერის, მთავრობის ლიდერის გეგმა. კი, მას ზუსტად იგივე სახელი აქვს, რაც კვირიკაშვილის დროს ჰქონდა, ესე თავისუფლება, სწრაფი განვითარება, კეთილდღეობა. თქვენ ამბობთ, რომ ერთი ხაზი არ არის, ერთი პოლიტიკური ხედვა არ არის. რა გაძლევთ ამის თქმის საფუძველს? ერთი პოლიტიკური ხედვა არ არის ამის თქმის საფუძველს. მაძლევს ერთ და იგივე, აი ერთ პრინციპზე დაფუძნებული რამ ყველა საუბრობს საქმის ნაცვლად. რეალურად ეხა ჩვენ კარგად გვახსოვს, რომ 2012 წელს თავარი დაპირებებში იყო განათლების რეფორმა, დაპირება იყო ასევე ბიუროკრატიის შემცირება. 2016 წელს არჩევნებში 4 პუნქტიანი გეგმა, რომელიც წარმოადგენ იქაც იგივე დაპირებები იყო და ეხლა მოვიდა ბახტაძის ასე ვთქვათ ახალი გუნდი, რომელშიც დაპირებები მეორდება. აი რატო ვარ სკეპტიკურად? მე მინდა ცოტა ამას უფრო მეტი ხაზი გავუსვა, ხო? რეალურად დღესაც საერთოდ ბახტაძის იმიტომ რომ რეალურად და უკვე მომავალზე. იმიტომ რომ ამ თემების გამიჯნა უბრალოდ არ შეიძლება რა ერთმანეთისგან და რამდენად სანდოა ეს დაპირებები, აი ამ კონტექსტში კარგია რომ შევაფასოთ. ხო, ერთი ხოსას დავსვა ბარეგამ მოცემულობა ბიუჯეტი, მდებარეობა ქვეყნის გეოპოლიტიკური გარემო, სოფლიოში მიმდინარე პროცესები, რამდენად იძლევა სწრაფად ცვლილებების შესაძლებლობას? რამდენად აძლევს ამ შესაძლებლობას ახალ პრემიერს? კი, დიახ, მოგახსენებთ, მაგრამ რეზიუმეს სახით რაღაცა შემაჯამებლად მინდა გითხრათ რამდენიმე ფაქტი. როდესაც ქართული ოცნება მოვიდა ხელისუფლებაში, პირველი რაც გააკეთა ბიუროკრატიული რეფორმების მიმართულებით იყო ნაციონალური მოძრაობის დამატებით გაზრდილი შტატების რეალურად თანამდებობიდან გაშვება და ჰქონდა მნიშვნელოვანი შემცირება 2012 წელს. 2012 წლიდან მოყოლებული ფაქტობრივად 2013 რო შეადარო უკვე 2017 წელს მაჩვენებელს, ხედავთ, რომ დასაქმებულთა რაოდენობა საჯარო სექტორში გაზრდილი არის 32000 ადამიანით. ანუ ეხლა საუბრობთ, რომ იცით რა მცირე თავრობის პრინციპი არის ჩვენი ამოცანა. 6 წლის განმავლობაში, როდესაც იძახი და ვღებულობთ, რომ წლიდან წლამდე 2016 წელი ერთ-ერთი გამონაკლისი იზრდება დასაქმებულთა რაოდენობა საჯარო სისტემაში, რატო უნდა იყოს სარწმუნო ამის შემდეგ, რომ ბახტაძის რეფორმა, ბიუროკრატიული რეფორმა იქნება რეალურად მომავლის იმედის მომცემი, ხო? კიდე ერთ რაღაც რამდენიმე ნიუანს მინდა ხაზი გაუსვა. ყველა ხელისუფლება, ვინც მოდის მცირე მთავრობას, ყიდის შემდეგი მესიჯები, რომ მცირე მთავრობის იდეა ეს არის იდეა, რომ სამინისტროების რაოდენობა შემცირდეს და ეხლა დაემატ ახალი მესიჯი, რომ ხელისუფლების ხარჯის წილი მთლიან შიდა პროდუქტთან შედარებით უნდა შემცირდეს. ნუ რას უკაცრავად რა? 10 ადამიანი და რო გაუშვე ბორს და დარჩება 8-ს, თუ ამ 8 ადამიანს მიცემ საკმაოდ დიდ ფინანსურ რესურსებს, რაც ბიუჯეტი დევს, ისევე გაფლანგავენ, როგორც ფლანგავენ და რო შევხედოთ ჩვენ გლობალური კონკურენტუნარობის ინდექს ბიუროკრატიაში ყველაზე დიდი გამოწვევა არის გაუმჭვირვალე მთავრობის ხარჯები. სოფლიოში თუ ვიყავით 53 ადგილზე, გადავედით 56. ანუ ბაღდადის მთავარი გამოწვევა ის კი არ არის, რომ ეხლა აიღოს ჯანდაცვის სამინისტრო, მიაწეროს რაღაცა სხვა სამინისტროს სახელი და როგორც ახალი სამინისტრო თითქოს ბიუროკრატიული რეფორმა გაყიდოს, არა. ან იუსტიციის სამინისტროს, რო შეუერთებს საჯარაღმწოლობის სამინისტროს, მივიღებთ ახალ განახლებულ ბიუროკრატიულ რეფორმას. არა, იმიტომ რომ ყველაზე დიდი პრობლემა არის გაუმჭვირვალეობა, რომელსაც საერთაშორისო ორგანიზაციები გვეუბნებიან, რომ ხდება. ასევე, რა თქმა უნდა, პოლიტიკური ნება ჭირდება, რომელიც ქვეყანაში არ არის. პოლიტიკური ნება ჭირდება და ჭირდება გუნდი, რომელიც ამის რეალური გამკეთებელი იქნება. ჩვენ ამის გაკეთება. ერთი წუთი რა, ბახტაძე, არა, მე არ კატეგორიული ტონით არ ვსაუბრო, ხა მე ფაქტიური ფაქტებით ვსაუბრო, ბახტაძეს მოსვლა, ბახტაძის მოსვლა დააკავშირეს UNICEF-ის კვლევას. ახლა ვერ დავიჯერებ, რომ თაწმინდაზე ოქროს სასახლეში ინტერნეტი არა აქვს, ბიზინა ივანიშვილი შესულიყო და გაიხსნა სტატისტიკის დეპარტამენტის საიტი.
ხო? ეს არის ადამიანებზე უბრალოდ თვალებში ნაცრის შეყვა და სხვა არაფერს არ იმსახურება. ამიტომ ბაღდადის მოსვლა ეს არის შიგა დაპირისპირების და ქვეყანაში შექმნილი ძიმე პოლიტიკური სურათის შედეგი. სხვა ეს არაფერს არ იმსახურება აბსოლუტურად. ხა დავიწყოთ თუნდაც გამოწვევა ბიუროკრატიული რეფორმის ფავორიტიზმი. კერძოდ ვინმე უპირისპირდება? ეგ დეტალები არის თქვენი საქმე, მე მინდა ცოტას უფრო მეტი საქმეზე ვიყო ფოკუსირებული და გადავიდეთ ფავორიტიზმზე რა. თქვენ თქვით, თქვენ სოფლიო იყო შიდა დაპირისპირება. გადავიდეთ საქმეზე, გადავიდეთ საქმეზე. დანარჩენი მერე ვისაუბროთ. ფავორიტიზმის მიმართულებით, ფავორიტიზმის მიმართულებით სოფლიო ბანკის მონაცემებია შემდეგის. ანუ რას იწვევს ფავორიტიზმი რა? თუ ვიღაცის ბიზნესში მამიდაშვილი არ ახალ გაგიჭირდება საჯარო სისტემაში რეალურად ან წინ წახვიდი ან გააკეთო რამე საქმე, ხო? ჩვენი მდგომარეობა გაუარეს და 45 პოზიციიდან 57-მდე. ეს ძალიან მნიშვნელოვანი გაუარესება არის ერთ წელიწადში. პერიოდი 2017 შედარება 2018-დან ძალიან დროის ძალიან პატარა მონაკვეთზია საუბარი. რეალურად ჩვენ რატო? ეხლა კი ბატონ ბენოს მოყავს რაღაც მაგალითი, მაგრამ რატო გვიკვირს ადამიანებო? რეალურად ამას ხო ჩვენ ყოველდღიურობაში ვხედავთ, რომ ფავორიტის მნიშვნელოვანი წილი უკავია დღეს საქართველოსში სახელმწიფო ორგანოებში წარმატებით. მოდი ერთი რამდენიმე ძალიან პატარა მაგალითი ესეთი რამე არსებობს. ახლა აწერია და ნუწერია ახლა თქვენ მაგათ გაკერადებული ფურცლები აქვთ მარტო ამოღებული, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ თქვენ ისიც არიცით, თქვენ ისიც არის რომ მაგდასკვნაში შიდა მეურნეობა გონია სელექციურად აღებული ღარიბი ადამიანები, არა და შიდა მეურნეობის კვლევა არის კვლევა, რომის განზოგადებას ექვემდებარება, ანუ რენდომიზებული კვლევა, რაც იმას ნიშნავს, რომ მანდ მიღებული შედეგის განზოგადება პოპულაციაში შეგიძლია. მოდი, ჩევჩერდეთ ერთი სიტყვა ფავორიტიზმზე, ჩევჩერდეთ ბატონ ბენოს, თუ აქვს რაიმე საპირისპირო მოსაზრება, რომ ეს არასწორია, ვთქვათ, კადრების მოზიდვა. კარგი იქნება მაგალითად.